ნორმალური გასართობი ცენტრი, აუზიც და კინოთეატრი აუცილებელი, რა თქმა უნდა. ახალგაზრდებს არანაირი გასართობი არ აქვთ ახალციხეში და ეს აუცილებელია. თასაც გააკეთებენ. ერთი რაც წლებია გვინდა არის საცურაოზი, სადაც ახალგაზრდებს არ აქვთ საშუალება რომ მივიდნენ და სპორტით დაკავდნენ. უსაფრთხო გარემოს ალბათ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ პარკში არ არის ყველაფერი კარგად მოწყობილი და არის სხვადასხვა ცუდი დაწესებულებები და აი ეგენი რო აიღონ. კარგი საღამოები რო ტანდებოდეს კონცერტები და რაღაც ეგეთები, კარგი იქნება ახალგაზრდობისთვის. მე პრეტენზია მაქვს საქალაქო შესახებ, ანუ ძალიან ბევრი არიან ადამიანები და ყოველდღიური ის არის პროპკა, როგორ ქვია? ტრანსპორტის კი. ფაბრიკა ქარხნები აშენდეს და დასაქმდეს ახალგაზრდობა. დიდი სურვილი მაქვს ნამდვილად. აუზი უფრო. და რაიმე გასართობი ცენტრი. ბავშვებისთვის არ ამბობ, უფრო დიდებისთვის. იმიტომ რომ ძირითადად 7 საათის მერე აქ აღარაფერი აღარ ხდება. აუზი იქნებოდა კარგი, იმიტომ რომ გაერთობოდნენ უფრო აუზში ბავშვები. და კინოც კარგი იქნებოდა საღამოთი, ახლა ბავშვები წავიდოდნენ, გაერთობოდნენ, დროს გაატარებდნენ. სამუშაო ადგილები გამოჩდეს და ემიგრანტები დაუბრუნდებოდეთ საქართველოში. აი ძალიან გვიჭირს იმდე გვენატრება ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხი, ჩვენი კულტურა. ყველაფერი გვენატრება. აი ძალიან გულიმტკივა, ძალიან გულიმტკივა იმაზე, რომ დღეს ჩვენი ქვეყანა არის გასაჭირში. და ნახოთ ამ გასაჭირს რა ეშველება რაღაც აი ემიგრანტები ვართ ძალიან უიმედოთ. Ну რა თქმა უნდა უფრო უკეთესი გამხდარიყო, უფრო კაი, უფრო ლამაზი და მაგრამ რაც ახლა არის ძალიან მოგწონს. სიმართლე არსებობდეს, ყველაფერი მინდა. არ არსებობს. როგორ უთხრა, სიმართლე ვაფშე არ არსებობს. მინდა რომ ადამიანურად მოიქცეს ერთმეორეს და სიმართლე არსებობდეს ბოლომდე. ჩემი აზრით ახალგაზრდობას არსად ვერ მიდის, არ არის გასართობი არაფერი ისეთი გოგოებისთვის მით უმეტეს. მე ვისურვებდი რომ ახალციხეში ყოფილიყო караოკე ბარი. უფრო მეტი გასართობი ცენტრები. ისეთი რაღაცები, სადაც შეიძლება რომ მოსახლეობა დასაქმდეს. ამ შეიძლება იქნება. არ იქნება მნიშვნელობა რა იქნება, უბრალოდ დასაქმდეს მოსახლეობა.